მე გახლავართ ზეინაბ დოდოჩაშხარია, კურნალი 59 წლიანი, თითქმის 50 წლის მუშაობის სტაჟით. მე მხედველობაში მაქვს სამედიცინო სტაჟით, სამედიცინო განხრით. დაამთავრე ნოვოსიბირსკის სამედიცინო უნივერსიტეტი 74 წელს, 1974 წელს. მანამდეც 2 წელი, 3 წელი მუშაობდი სხვადასხვა კლინიკებში ნოვოსიბირში და შემდეგ უკვე საქართველოში, სხვადასხვა რეგიონში და სხვადასხვა რაიონებში. ვარ 3 შვილის დედა და პირველ რიგში ვარ კურნალი. ვარ 3 შვილის დედა. ამიტომ მე ვერ ვიტყვი, რომ ჩემი სამედიცინო საქმიანობა უმთავრესია ჩემს ცხოვრებაში, ჩემი ცხოვრების მთავარი აზრი და მოვლენა ეს არის შვილების დაზრდა და პირველ რიგში მე ვარ დედა. და შემდეგ უკვე მკურნალი. ყველა საქმეს რასთან უნდა ახლდეს, ეს არის სიყვარული. საქმისადმი სიყვარული, არა მარტო საქმისადმი და საერთოდ ადამიანი თუ გიყვარს, ყველა საქმე წარმატებული იქნება. ფორმულას ვერ დავარქმევდი, მაგრამ დევს მე როგორც გითხარით, ეს არის სიყვარული ადამიანებისადმი და ყველა საქმეში დევს პატარა თავგაწირვის მომენტი. ამ სამი ცნებიდან სიყვარული, სიკეთე და სილამაზე მე დავიწყებდი, რომ ეს განუყოფელი ნაწილია. ერთი ბადებს მეორეს, არაფრით არ შეიძლება კეთილი იყო და სიყვარულით არ აკეთებდე ამას. ან სიყვარული განაპირობებს სიკეთის ქმნას. სიკეთე თვით სიყვარულში დევს ამაში და ნებისმიერი საქმე ადამიანი, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ შეიძლება სულ არ იცნობდეთ, მაგრამ მისმა ერთმა მოქმედებამ, ერთმა საქმემ, მისმა გაკეთებულმა საოცრად გაალამაზოს ადამიანი. ამიტომ ნებისმიერი საქმე, რომელშიც სიყვარული და სიკეთეა, საოცრად ლამაზია. დაუვიწყარი მომენტებია ჩემს ცხოვრებაში, ეს არის ბავშვობაში წარმოიდგინეთ, რომ მამასთან ჩუქარი წიგნი, რომელიც თანდამაქვს მე და ჩემი ცხოვრების თანამგზავრია, ეს იყო 2 კაპიტანი, არასოდეს არ დამავიწყდება, დიდი შტაბის-წლება მოახდინა ჩემთვის და პირადად ჩემს ცხოვრებას ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იყო, რომ ამან განაპირობა მე ჩემი, ასე შეიძლება ითქვას, ჰობი, ანუ ლიტერატურისა და წიგნების სიყვარული. მეორე სტუდენტობის პერიოდში ერთ-ერთ ლექციაზე გენიალური მეცნიერი იყო ასეთი სუბოტინი, ემბრიოლოგიის ფუძემდებელი, რომელმაც ზეპირად წაიკითხა, არაჩვეულებრივად წაიკითხა გალაქტიონი. წაიკითხა ვაჟა-ფშაველა. მე შოკირებული ვიყავი, ეს იყო წარუშელი შტაბის-წლება ჩემი სტუდენტობის დროს. და რა თქმა უნდა, შვილების დაბადება. ეს იყო ტყუპი ბიჭების, შემდეგ ქალიშვილის დაბადება. ეს არის ჩემს ცხოვრებაში მთავარი და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტები. ყველაზე დიდი, რომელიც ჩემს დარჩენილ ცხოვრებასთან დაყვება და წაყვება, ალბათ რამდენ ხანსაც ვიცხოვრებ, ეს არის 58 წლიანი თანაცხოვრების შემდეგ არაჩვეულებრივი ადამიანის ჩემი თანამგზავრის წასვლა, უეცარი წასვლა ამ ქვეყნიდან. ეს არის ჩემთვის უდიდესი ტრაგედია და უდიდესი ბედნიერება, რომ ასეთ ადამიანთან ვიყავი და მთელი ცხოვრება ჩემს გვერდით იყო. ასეთი საოცარი ადამიანი. მადლობა უფალს ამისთვის. ჩემი შვილების ქალაქია ფოთი. ფოთი არის და მოგეხსენებათ, რომ ცხოვრება იწყებაო, აი ესეთი ნათქვამია, რომ ფესვებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ჩემი შვილების ძირი და ფესვი არის ქალაქიდან. მათთვის საფიცარი და სალოცავი არის, რა თქმა უნდა, მისი მამული, მათი მამული, მაგრამ სიყვარული იწყება ქალაქიდან, ფოთიდან იწყება. ისინი ამბობენ, რომ აი ფოთში რო შემოვალთ
და ვნახავთ კოკაიას ხეივანს რომ მოუახლოვდებით გული სხვანაირად მიცემსო. ჩემთვის ეს გასაგებია, იმიტომ ეს სიზმრად მხოლოდ იმ კუთხეს ვხედავ, სადაც დავიბადე. ჩემი შვილებიც ამას ხედავენ. ფოთის კეთილდღეობა არის მათი კეთილდღეობა და ისინი სიამაყით ამბობენ ხოლმე რომ ფოთი, სადაც არსებობდა უძველესი აკადემია, სადაც ასწავლიდნენ რიტორიკას, აი ესეთი საოცარ ქალაქში დაიბადნენ, აქ აღიზარდნენ, აქ დაამთავრეს საშუალო სკოლა და ამიტომ ჩემთვის დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემი შვილების საყვარელ ქალაქში მოღვაწეობას და ფოთელებისთვის ზრუნვას. ჩემი მეუღლე ერთი პერიოდი მუშაობდა დედაქალაქში, ჩვენ შეგვეძლო წასვლა ძალიან დიდი ხნის წინ და იქ გაგვეგრძელებინა ჩვენი მუშაობა, ჩვენი ცხოვრება. ალბათ კეთილდღეობასთანაც იყო ეს დაკავშირებული, მაგრამ განაპირობა იმან, რომ ფოთელებს სხვა სიყვარული აქვთ. არ არის ქალაქი, სადაც იტყვიან, რომ ფოთი არც ერთ ქალაქს არ გავს. მერწმუნეთ ამაში. ფოთი არის განსაკუთრებული ქალაქი მისი კილოთი, მისი საუბრით და ფოთელების სიყვარული ფოთელებისადმი. ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ ოჯახი არის მთავარი მომენტი კეთილდღეობის. თუ ოჯახი არის ძლიერი, აუცილებლად ძლიერია სახელმწიფო. მე ყველაფერს ასე უდგები, რომ ფოთი არის ქალაქი, კარიბჭე არის. შემოსასვლელი იყო აქ. გზა არის ფოთი. ძალიან ბევრ ადამიანს აჩვენებს გზას. ანუ სატრანსპორტო დერეფანი რო არის მარტო ამის თქმა არ მინდა. ფოთში იყო, მე მოვსწრები ვარ იმას, რომ იყო უძლიერესი თეატრი, უძლიერესი საგანმანათლებლო კერა. მე არ ვამბობ იმ სწორედ იმ აკადემიაზე, რომლითაც ამაყობდა მთელი მსოფლიოში საამაყო სახელი ჰქონდა. ფოთს სხვა ფაზის ქალაქს, სხვა დანიშნულებაც აქვს. არა მარტო სატრანსპორტო დერეფანი, არამედ მინდა ძალიან ძლიერი იყოს თითოეული ოჯახი ფოთში და მომავალი ასე წარმომიდგენია, რომ ეკონომიურად ძლიერი, აღორძინებული, ულამაზესი, თავისი მართლაც შესანიშნავი პარკებით, რომელიც ახლა ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა ხაზი გავუსვა, რომ კოლხეთის პარკი ეს ერთ-ერთი უნიკალური ადგილია მსოფლიოში. მარტო ამითი არ იქნება ძლიერი, ფოთი იქნება ძალიან ძლიერი, ისევე საგანმანათლებლო კერა და გაბწყინდება ისე როგორც სრულიად საქართველო. ძალიან ცოტა რამ აკმაყოფილებს ამ ქვეყანაზე, ანუ გარემოცვის კარგად ყოფნა, ჩემი ოჯახის წევრების კარგად ყოფნა და მქონდეს ჩემი ბიბლიოთეკა, რომელიც თანა მაქვს და რითაც მე ვავანყობ და ალბათ ჩემს ცხოვრების აზრს მე უნდა მქონდეს წასაკითხი. კითხულობდი ძალიან ბევრს, ახლა ძალიან ცოტას, ისე ვერა, მაგრამ იცით რა არის, სხვანაირად არ შეიძლება იყოს. ყოველთვის ვამაყობდი იმითი, რომ მე ვარ იმ ქვეყნიდან და იმ კუთხიდან, სადაც ასეთი საოცარი დამწერლობა აქვს, სამი ცოცხალი დამწერლობით, ენა, რომლის მსგავსი მსოფლიოში არ არის, ყავს ისეთი ხალხი, რომლის მსგავსი მსოფლიოში არ იქნება და მე ამას აშკარად და გულით ვამბობ, ვაჟა-ფშაველა და გალაქტიონის პატრონ, ჩვენ რა გვაქვს შესაშური და სათხოვარი ვინმესი, მაგრამ არის ისეთი რამეები, რომელსაც ვიშურვებდი, რომ ყოფილიყო. იცით, გვაქვს მაგალითები, არის მაგალითად ისრაელის სახელმწიფო მოწყობის, სახელმწიფოებრივი მოწყობის შესანიშნავი და საოცარი მაგალითი, რაც ამ ქვეყანამ გააკეთა შრომის მოყვარეობით, საოცარ წარმატებებს მიაღწია. არის ფინეთის მაგალითი, სადაც განათლება არის წარმოუდგენელ დონეზე აყვანა და ამას სულ მიაღწიეს 5 წლის განმავლობაში. ჩვენ შეგვეძლება, რომ აუცილებლად გაკეთდეს ეს და მე ეს მაკმაყოფილებს ჩემი ხალხის და ჩემი ქვეყნის წარმატება. მეტი სიკეთე და ადამიანების დახმარება. ეს არის უმთავრესი, რაც გაგაძლიერებს და რაც შენ ბედნიერს გახდის.
უნდა დაეხმარო სხვას, რომ შემდეგიერი იყო და მოექცე ისე სხვას, როგორც შენ გინდათ ექცეოდნენ. ეს არის ჩემთვის უმთავრესი. ქართველების საოცარი დამოკიდებულება ტკივილის, წუხილის დროს, როცა უჭირს კაცს, გვერდში დგომა, ნებისმიერი სიკეთის გამოვლინება, ეს მაძლიერებს, რომ არის ადამიანები, რომელიც შენ დაგეხმარებიან. სხვის მიმართ გამოჩენილი ნებისმიერი სიკეთე. ეს მაძლიერებს და მაძლევს იმედს, რომ არ არის დაკარგული არაფერი, ყველაფერი წინ არის. რომ ჩვენ შემდეგ იქნება საოცარი ახალგაზრდობა მოდის, საოცარი თაობა გავძლიერდებით და იქნება აუცილებლად. მაძლიერებს ყოველდღიური მამაუჩვენოს საკითხვა და 99 სალმონი. ეს ჩემი სიძლიერია. მაძლიერებს ჩემი მოძღვრის გადაგება. მაძლიერებს მეზობლის მოკითხვა. თანადგომა მე ეს მაძლიერებს და მაძლევს საშუალებას, რომ გავაგრძელო სიცოცხლე, ვიმუშაო და ვიყო თქვენს გვერდით. მაშინებს ის, რომ მომავალზე ფიქრი. მაშინებს ტენდენცია, რომ პროდუქტიულ პერიოდში ქალების საშინლად ბევრი რაოდენობის გადინება საქართველოდან. პროდუქტიული პერიოდი ნიშნავს, როცა შვილები უნდა დაბადონ. ქალი არის გაჭენილი დედობისთვის. ქალმა უნდა გააჩინოს შვილი. მამაკაცმა ვაჟიშვილი უნდა ყავდეს მამაკაც, უნდა დარგოს ხე და აუცილებლად უნდა ააშენოს სახლი. ძალიან მნიშვნელოვანია განმარტება, რა არის ცხოვრება. ძალიან რთულია ამის გადმოცემა, რა არის ცხოვრება. ახალგაზრდებს ვეუბნები, ვინც არიან და ტრაგიკული სიტუაცია გვაქვს ჩვენ ამ მხრივ, კოლექტიური მოხმარება გაბრუების საშუალებების, კოლექტიური მოხმარებაზეა გადასული არაჩვეულებრივი ულამაზესი ბიჭები, კოლექტიურად ღებულობენ ამას. ერი არის, მე არ ვიცი, მე ფოთის მაგალითზე ვხედავ მთელ სამყაროს და მთელ ქვეყანას. ახალგაზრდებს უნდა მივცეთ იმის საშუალება, რომ იცხოვრო ცუდი დრო არის. ამბობენ ჩემი ბებიები, ბაბუები ჩემ დროს და მეც ვამბობ, რომ რა კარგ დროს მიცხოვრია. თეთრი მართლად იყო სახელმოქმედო საერთაშორისო ჰუმანიტარული ორგანიზაცია თეთრი ვარსკვლავი, რომელიც წლების განმავლობაში გარკვეულ ტვირთს აგზავნიდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ პერიოდში. ამის წარმომადგენელი ვიყავი ჯერ მე და მერე ჩემი შვილი ხელმძღვანელობდა ამას. 40 ფუტიანი კონტეინერები რიგდებოდა და აღმოსავლეთ საქართველოში, კერძოდ რუსთავში, გარდაბანში და მე რა თქმა უნდა სამეგრელო იყო ჩართული. ეს არა მარტო სამედიცინო აღჭურვილობა იყო აქ, იყო გარკვეული ტვირთი. მე მქონდა კავშირი საქართველოს პრეზიდენტებთან სხვადასხვა დროს, ეს იყო ედუარ შევარდნაძესთან ღირსების ორდენის გადმოცემის დროს მქონდა შეხვედრა, ბედნიერება და საკმაოდ თბილად გამახსენდება ეს შეხვედრა. მან ხაზი გაუსვა იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემი მოღვაწეობა ამ სფეროში. შემდეგ მქონდა ბატონ ზვიად გამსახურდიასთან შეხვედრა, მოგეხსენებათ ევროპის ჩემპიონატი ჩატარდა წყალსახელმწიფო სპორტში, ფოთში. მაშინ ჩამოგზავნდა ბატონი ზვიადი და ამ ორგანიზებას უწევდა ჩემი მეუღლე და დილით ადრე შევხვდით მას 9 საათი არ იყო. მე არასოდეს არ დამავიწყდება, წვიმიანი ამინდი იყო და ბატონი ზვიადის უბრალოება, უშუალობა, საოცარი დამოკიდებულება ადამიანებისადმი ის მოეფერა პიროვნებას, რომელიც იქ ალაგებდა. წვიმიანი ამინდი იყო და რომელიც ასუფთავებდა ტრიბუნებს. შემდეგ იყო ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ჯილდო ალბათ ის გახდათ, რომ წლის საუკეთესო ექიმის წოდება მომანიჭეს და წარმადგინეს და დიდი მადლობა ამისთვის. ვერ გეტყვით ვისთვის როგორი საინტერესოა ჩემი ცხოვრების გზა, მაგრამ ჩემი გადასახედიდან მაინც საინტერესოა ის, რომ
დღემდე გაოცებული რჩები ადამიანების სიკეთით, სითბოთი და სიყვარულით. მე რო ეს მაქვს, ესე იგი ტყუილად არ მიცხოვრია.